მოგესალმებით. როგორც წინა გადაცემაში დაგკვირდით, დიდხანს არ მოგანატრე თავი და დავბრუნდით პრინციპში მალევე, სულ რამდენიმე დღის წინ დავდეთ. ბოლო ეპიზოდი და თან დავბრუნდით სტუმართან ერთად, თაბრმელზეც ხედავთ, სათაურშიც ხედავთ, რომ სანდრო ცნობილაძეა ჩვენთან ერთად. სანდრო მოგესალმებით. მოგესალმებით, მადლობა, კარგად როგორ ხართ? ირაკლიც ჩვენთან ერთად არის, იკასაც მივესალმები. გამარჯობა, არსად წავსულვარდე, ისევ მცხელა. კი, თბილისში ძალიან მაგარი სიცხეები გვაქვს, მაგრამ უძლებთ. ხო, სანამ გადაცემას დავიწყებთ პრინციპში, სანამ საფეხბურთო თემებზე საუბარს დავიწყებთ, მინდა გთხოვოთ, რომ დაალაიქოთ ეს ვიდეო, გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი და სურვილის შესაბამისად შეგიძლიათ, რომ გამოყვეთ Facebook-ზე და TikTok-ზე ლინკები აღწერაში იქნება მითითებული. ისევ იმყოფებით სახელოსნო ბარში და მადლობა მინდა უთხრა სახელოსნოს იმისთვის, რომ დაგვითმო ეს ძალიან კარგი სივრცე. გემრიელად, გრილად ვართ და საუბრობთ ფეხბურთზე. ხო, პრინციპში პირველ რიგში, რადგან საკლუბო ფეხბურთი, საერთაშორისო საკლუბო ფეხბურთი შეჩერებულია რაღაც დონეზე, ალბათ ქართულ გუნდებს უნდა შევეხოთ კონფერენს ლიგის საკვალიფიკაციო ეტაპს, რომელზეც 4 ქართული გუნდი კი ყავს, მაგრამ აი ერთი კვირის თავზე უკვე რამდენი გვეყოლება, ეგ დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ არის, იმიტომ რომ წინა კვირაში გქონდა იბერიას თამაში, ტორპედოს თამაში, გორის დილას თამაში და სპაერის თამაში და სამწუხაროდ 4-ვე დამარცხდა. შანსი მოდი ვთქვათ, რომ გვაქვს, თუმცა აი ამ შანსების შეფასებაზე უფრო დეტალებში მე მგონი შევიდეთ. დავიწყოთ ალბათ იბერიეთი, რომელსაც ყველაზე სუსტი მეტოქე ყავს. ხო ეგრეა. სამწუხარო რეალობა გვიდგას. როდესაც თითქოს აი გასვლაზე მისაღები ანგარიში თუ შეიძლება მარცხთან მიმართებაში ამის თქმა ხო, მისაღები ანგარიში გვაქვს, მაგრამ მაინც უიმედოთ რო ხარ განწყობილი, აი დაახლოებით ესეთი სურათი გვაქვს, რეალისტურად რო გადმოვხედოთ, თორე ხო სურვილი სხვა არის, ხო, სურვილი, რა ვიცი, ყველას გვინდა რომ 4 გუნდი ჩემპიონთა ლიგაზე პოვდეს, მაგრამ რეალობას აბსოლუტურად დაცდენილია ეს ამბავი. იმ პოზიციაზე, რომელზეც არის ახლა საქართველოს UEFA-ს რეიტინგში, არ ვიცი, სამარცხვინო პოზიცია გვაქვს აბსოლუტურად და რაოდენ დიდი კონტრასტია ხო ნაკრების ასეთი კარგი გამოსვლა ბოლო პერიოდში და ხმაურიანი გამარჯვებები და აქეთ მხარეს გვაქვს ეს რა ქვია საკლუბო ტურნირებზე განცდილი ფიასკო რაც კიდევ ერთხელ მიუთითებს იმ ამბავს, რომ მარტო სანაკრებო ფეხბურთი, მიუხედავად იმისა, რომ თავარი არის მაინც მე მგონი, მარტო სანაკრებო ფეხბურთი არ განსაზღვრავს ფეხბურთის დონეს ამა თუ იმ ქვეყანაში და საქართველოს არის ამის ყველაზე ნათელი მაგალითი. ერთ-ერთი ასპექტი სანაკრებო ფეხბურთი ნამდვილად გახლავთ და ჩემი აზრით მთავარიც, ოღონდ ერთ-ერთია მაინც, როგორც არ უნდა ატრიალო ეს ამბავი და არსებობს კიდე საკლუბო ფეხბურთი, სადაც სრულ კატასტროფულ ვითარებაში ვართ ჩვენ და სამწუხაროდ. და თან საშვილიც არ ჩანს. ხო, აი პრობლემა ზუსტად ეგ არის, რომ თუ გავიხედავთ რაღაც 10-15 წლის წინ, იმაზე ვსაუბრობდით ზუსტად, რომ რაღაცა საშველი მაინც გამოჩნდეს, თუნდაც სანაკრებო ფეხბურთში, თან საკლუბო ფეხბურთში. ეხლა ისე შეიცვალა სიტუაცია, რომ სანაკრებო ფეხბურთში საშველი ჩანს და გვაქვს რეალურად, მადლობა ღმერთს, დავაკაკუნოთ, მაგრამ საკლუბო ფეხბურთი, აი წლიდან წლამდე კი არ უმჯობესდება, უკან მიდის რა, სრული სიგიჟეები ხდება. ეხლა რის იმედად ვართ, ხო, რეალურად რო შევხედოთ 4-ვე გუნდი თამაშობს საკუთარ მოედანზე, კი ბატონო, იმედი გვაქვს რომ გულშემატკივრობა იქნება, სხვა შორის ჩვენც ვაპირებთ რომ იბერიას თამაშზე წავიდეთ თბილისში და ყველას მოგიწოდებთ რომ მოვიდეთ სამშაბათს მიხელ მესხზე და გულშემატკივროთ იბერიას შეძლების დაგვარად, მაგრამ სხვა თამაშებზეც აქ არ მოხვალ ქალაქებში, ქუთაისში, გორში, სპაერიც ნუ თბილისში თამაშობს. თუმცა წინა თამაშებში რაც დავინახეთ აი როგორ მოვედით იცი აქამდე რომ ეს 1-0 წაგებები, ერთი ბურთის სხვაობით წაგებები, კარგი შედეგია. მაგრამ ვერავინ ვერ მომცემს ახლა მე გარანტიას იმისა, რომ სახში გადავუვლით ან ომონიას, ან იგივე ამ ესტონურ გუნდს და აი შიშის ფაქტორია რა. კაცმა არ იცი, შეიძლება ერთი კვირის თავზე, როდესაც გადაცემას ჩავწერთ, აუცილებლად ვაპირებთ რომ ჩავწეროთ. შეიძლება არ დავდოთ ისეთი მოხდეს. და პრინციპში ეს YouTube პლატფორმა და ეს გადაცემები იმიტოა, ხო? თავისუფალი აზრი რაღაცა, იმიტომ რომ გასაკრიტიკებელი გაკრიტიკდეს, შესაქმები შეიქოს. რაში შეიძლება იყოს გამოსავალი? საკლუბო ფეხბურთზე როდესაც საუბრობთ. ალბათ რა ვიცი, ბიზნესები უნდა დაინტერესდნენ იმით, რომ რომელიღაცა კლუბი შეაძვრინონ
ევროტურნირზე? მარტო ბიზნესში არ არის ამ შემთხვევაში საქმე. ჯერ ერთი ეს რაღაცა ეფემერული ამბავია, ხო ბიზნესი უნდა დაინტერესდეს, ანუ ბიზნესი ინტერესდება იმითი, რაც შეიძლება იყოს მომგებიანი და მით უმეტეს როდესაც საქართველოზე გვაქვს ლაპარაკი და ამ გადმოსახედიდან ვერც ერთ ბიზნესმენს ვერ აუხსნი შენ, რომ იცი რა, მოდი ეს გუნდი შეინახე და 7 წლის მერე დაუშვათ რაღაც წარმატება გექნება. ხო, ანუ 7 წელი არ მოგიცდის არავინ აბსოლუტურად. ჩემი აზრით მაინც აქ უფრო საუბარი პირველ რიგში იმაზე უნდა იყოს, რომ ჩვენ და სამწუხაროდ ძალიან მკვეთრად ჩანს კვალიფიკაციის ნაკლებობა ყველა დონეზე და ყველა რგოლში. შესაბამისად, ვიღებთ იმას, რასაც ვიღებთ, ხო? მე საკლუბო ფეხბურთზე, როდესაც არის ლაპარაკი, ხო, ეხლა თუ ისევ და ისევ დაუშვათ ბიზნესისკენ წავალთ, ხო, შეიძლება შეივსოს რაღაცა გარკვეულ დონეზე, დაუშვათ უცხოელი ფეხბურთელებით, მწვრთნელით, სტაფი, მაგრამ ეხლა იცი რა, მაშინ შეიძლება გამოვიდეს ისე, რომ 80% კლუბის უნდა იყოს დაკომპლექტებული ან 70 უცხოელი. როგორც კვიპროსზეა მაგალითად. ხო, როგორც კვიპროსზეა. კვიპროსი არის მაგის ნათელი მაგალითი რა. და იცი რა, ჩვენ არ გქონია ახლა მაგის შემთხვევა, ანუ მაგას ვერ ვიტყვი მე რამდენად დაუშვათ გული მიმივა ასეთ გუნდთან მიმართებაში რა, იმიტომ რომ გასაგებია რომ დაუშვათ ვიღაც ადამიანები არსებობენ და ეს კარგია, რომ ამ ქართველ ადამიანებს ყავთ თავიანთი საყვარელი გუნდები, ხო, ეს განსაკუთრებით რეგიონებზე, როდესაც ლაპარაკობთ, ხო, ქუთაისში ძალიან ბევრი ადამიანია, რომელიც მე სამწუხაროდ ასეთი ქიმია ქართულ კლუბებთან არ მაქვს და ამიტომ ამ კუთხით ვერ დავიკვეხნი მაგ ამბავს, მაგრამ ამიტომ ვამბობ, რომ რამდენად გული მიმივა დაუშვათ რომელიმე ქართულ კლუბზე, რომელშიც არაქართველები იქნებიან უმეტესობაში, არამედ უცხოელები, ხო? არ ვიცი, სიმართლე რო გითხრა. მაგრამ ეს მესახება ერთ-ერთ გზად, რომ დაუშვათ შეივსოს ეს თეთრი წერტილები, რომელიც ძალიან ბევრია ქართულ კლუბებში. ოღონდ კიდევ ერთხელ ვამბობ, ხო, ანუ ცოტა წარმოუდგენლად მეჩვენება მეორეს მხრივ ეს ამბავი, იმიტომ რომ ანუ ეს არის ძალიან გრძელვადიანი პროექტი, რომელზეც ვინმეს დაყოლიება, ხო, მე ცოტა утопиურ მიზნად შეიძლება დამესახზო მე რო ვიყო ბიზნესმენი, ახლა მაგალითად დიდი ფული მქონდეს, კი ბატონო, ფეხბურთი სიყვარული ერთია, მაგრამ მეორეს მხრივ ბიზნესმენი იმიტომ ხარ, რომ შესაბამისად სხვანაირად უყურებ ნებისმიერ რამეს, ხო? და ვინმე მომითხროს, რომ 5 წელიწადში შედეგი გექნება, თან გარანტირებულად არა, ანუ შენ თუ ასე იზავს შეიძლება კარგი შედეგი გქონდეს და ამასობაში უნდა დახარჯო საკმაოდ დიდი ძალით თანხა, ცოტა დავეჯულებოდი. თან მაგალითები გვაქვს, ერთ ვიტყვი და თან მაგალითები გვაქვს, ახლა მაგალითად წლების წინ ბათუმის დინამო ჩამოყალიბდა ძალიან კარგ პროექტად, რომლის მიზანი ბუნებრივია იყო ევროტურნირზე თამაში. ეხლა სულ რამდენიმე კვირის წინ ბათუმის დინამოზე ვკითხულობთ იმას, რომ გუნდი ვალებშია, რაღაცა ფან-კლუბი დაიშალა, თუ რაღაცა მსგავსი, თუ ვწდები მაპატიეთ, მაგრამ კრიზისში როა ეს ვიცით და გუნდი შეიძლება დაქვეითდეს მეორე ლიგაში, ხო? მესამეშიც კი. შესაბამისად, როდესაც ბიზნესზე ვსაუბრობ, საქართველოს პატარა ქვეყანაა. ერთ ბიზნესმენს თავისუფლად შეუძლია კავშირებით გავიდეს მეორე ბიზნესმენთან და კითხოს, რომ აი რამდენი დახარჯე მაგალითად, რამდენი დახარჯე ამ პროექტში, საბოლოო შედეგი რა მიიღეს. ბათუმის დინამოს შემთხვევაში მივიღეთ ის, რომ კი რაღაცა გულშემატკივართა ბაზა გაერთიანდა ამ კლუბის გარშემო, თუმცა შედეგი ვერ არის. ჩემპიონი რო გახდა ეს ერთია, თუმცა რადგან საქართველოს ნაკრების რეალობაში ჩვენ თავარი მიზანი იყო ევროპის ჩემპიონატზე თამაში, აბსოლუტურად იგივეა კლუბის შემთხვევაშიც რა. გუნდი თავარი მიზანი უნდა იყოს ევროტურნირზე თამაში, იმიტომ რომ ამ ევროტურნირზე ითამაშა ყველამ, ძაღლმა და კატმა. ესტონეთმა, ლატვიამ, ლიტვამ, გიბრალტარმა, ყველამ ითამაშა. ეხლა რო დაგვიყენო ლატვიის ნაკრები, საგანაკრებო დონეზე, ნუ რავი, ისეც უზამთ ალბათ და საკლუბო დონეზე, სადაც ითამაშეს ლატვიელებმა, ლიტველებმა, ესტონელებმა, ჩვენ ჯერჯერობით, ხო, რაღაც ევროტურნირის ჰიმნი ვერ მოვისმინეთ საქართველოში რა. იქა რაღაცის თქმა გსურთ. მე მაგასთან დაკავშირებით ძალიან აი unpopular opinion რო ქვია რა. ის რომ ქართული საკლუბო ფეხბურთი არის ესე დღეში ჩვენი ბრალია. ანუ აი თუნდაც აქ რო ავიღოთ 5 ფეხბურთის მანიაკი ვხედავთ, ხო, ერთ პატარა სივრცეში. ბოლოს, ну, კაი, იქა არის თვლება. ბოლოს როდის ვიყავით სტადიონზე? 2019 წელს. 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 2019 წელს.
ეს საქართველოს ჩემპიონატის თამაშზე. მე გეტყვი, მე ხო იცი არ ეგეთი. მე ფოთის კოლხეთის თამაშზე ვიყავი, დაახლოებით ალბათ მაისში, ბათუმის დინამოსთან წავაგეთ 2-0. ფოთში როდესაც ვარ კოლხეთის თამაშებს ვესწრებ. დიდი ხანი შემსაუბრე. ხო, ანუ ხო დაამთავრდა მე გიპასუხო შეიძლება. ჩემი აზრით რაშია საქმე. იგივე რაღაცას დავეჯახე, ოღონ მე დავეჯახე ფუტზალში, როცა ვეძებდი ჩვენი გუნდისთვის სპონსორს და ერთ დასკვნამდე მივედი რა. თუ არ აქვს საფეხბურთო გუნდს ეგრეთ წოდებული რიჩი, მაშინ აი ვერ დააინტერესებს სპონსორს. იგივე რაც თქვი რომ 7 წლიანია, ეს 7 წელი ელოდო რაღაცას და შეიძლება რაღაც ბურთი 1 სანტიმეტრით გვერდზე გაგორდეს, ეგ არის დიდი რისკი. მაგრამ თუ მე ვარ ბიზნესმენი და ვდებ ფულს იმაში, რომ აი გუნდში ჩავდა დიდი ფული, მაგრამ სანაცვლოდ მივიღე მინიმუმ ის, რომ ყველა თამაშზე სტადიონი ივსება. გარდა იმისა, რომ ბილეთებიდან ვიღებ თანხას, ჩემი კომპანიის სახელს ხედავს რაღაცა 60,000 კაცს პირობითად თამაშზე, ტელევიზიაში შუქდება, ეს რა ქვია, გულშემატკივრები ყავთ, იმისი ხათრით ჩემ პროდუქტს ყიდულობენ, მსგავსი რაღაც არ გვაქვს. ანუ თუ ხალხი დავაძალებთ ჩვენ თავებს, რომ მოდი ვიაროთ, რაღაცა ჩვენ თვითონ გადავწყვიტოთ, რომ აი ქართული ფეხბურთი ხალხმა უნდა დავაყენოთ ფეხზე და სტადიონებზე ვიაროთ ხშირად. უკვე ბიზნესმენებსაც და დიდ კომპანიებსაც გაუჩნდებათ ის, რომ აქ ხალხი გადის, მოდი ჩვენც რაღაცა ჩვენი წვლილი შევიტანოთ. თორე არც ბაზები გვაქვს ხოდიში. არც მოედნების პრობლემა გვაქვს, ბაზების პრობლემა გვაქვს, ინფრასტრუქტურის, საფეხბურთო ინფრასტრუქტურის პრობლემა ალბათ დინამოს აქვს მარტო მოგვარებული და კიდე შეიძლება ლოკომოტივს ალბათ. და ნუ ბათუმის დინამოს. დანარჩენი ყველგან გვაქვს პრობლემა. მოთამაშეებს ვერ ვუხდით, ანუ ჩემი მეგობარი ერთ-ერთ არც არ ვიტყვი არანაირ სახელს რა. ჩემი მეგობარი მუშაობს უმაღლესის გუნდში ასისტენტ მწვრთნელად და ფეხბურთელებს ისეთ დაბალ თანხას ვუხდითო, რომ იმასაც ვერ ვთხოვთო, რომ თამაშის წინა ღამეს შაურმა არ ჭამონო. გადაუხადებული და შაურმა შეჭამს კი არა, ისეთ ფორმაში იქნება. ხო, სწორყვებაზე იქნება ასე. ანუ ყველაფერს ყურადღებას მიაქცევს რა. მაგას ორი სიტყვით ქვია საფეხბურთო ინდუსტრია. რაც შენახწერე. საფეხბურთო ინდუსტრიის ერთ-ერთი, რა თქმა უნდა, შემადგენელი ნაწილი არის მაყურებელი. მაგრამ იმისთვის, რომ მაყურებელი სტადიონზე წავიდეს, ხო, უნდა დახვდეს ხარისხი. ხო, არა, ხარისხი ეხლა არ დახვდება. უბრალოდ იმ სტადიონზე გარემო მაინც უნდა შექმნა შენ ისეთი, რომ აი ძალიან ბანალური არის, ხო, რამდენჯერ გვინახავს, რომ ოჯახებით, პატარა ბავშვები, იქ თოთო ბავშვიც კი, რომელსაც ხელებზე ძინავს და ასეთი ოჯახები, ხო, ასეთი ოჯახები არიან ხოლმე სტადიონს, ხო? სანამ ჩვენ მივეცემით მე და შენ თვითგვემას, ხო? იქამდე ეს ვიკითხოთ, რომ ანუ ესეთი ხალხი რატო არ დადის? იმიტომ არ დადის, რომ იმას იქ იმ ბავშვს, ხო, იქ, რომელსაც ხელზე ძინავს და ეს კურსასმენი რო უკეთია, ხო? იმას ის ფეხბურთი არ აინტერესებს. ხო, ის უბრალოდ გარემო არის მისთვის ისეთი, რომ მისმა მშობლებმა გადაწყვიტეს, რომ იგი წაიყვანონ იმაზე. ეხლა იქო დამტოვებელი არ ყავდა, ეგეთი რამეს მე არ მჯერა, რა დამტოვებელი არ ყავდა, ხო? იმას რა ქვია, არ არსებობს, ხო? არ წავიდა და ის დედა კაცო დარჩებოდა სახლში. მაგრამ ისინი ადგნენ და წავიდნენ. მოხუცი ადგა და წავიდა. იმიტომ რომ მისთვის იქ, ანუ ყველა პოულობს თავის რაღაცას, როცა იქ მიდის, თორე 75 წლის ასაკის პირობითად ვიზახი მანდილოსანს, ხო? შენ რო კითხო იქ მარჯვენა ნახევარმცველი ცენტრში როდის უნდა შემოიწიოსო, ის ვერ გიპასუხებს იმაზე. რა თქმა უნდა, ხო? ანუ ამისთვის კი არ წავიდა, იმიტომ რომ გარემოა იქ ისეთი. და ეს გარემო ჩემგან და შენგან კი არ იქნება მარტო. ეს გარემო იქნება აი იმ კლუბისგან, იმ აურისგან, რომელიც უნდა არსებობდეს. სხვანაირად შენ ამ სტადიონზე ვერ მიიყვან, ვერც მით უმეტეს ვერ მიიყვან, როდესაც საფეხბურთო ხარისხი ვერ უძლებს ვერანაირ კრიტიკას, ხო?
იმას იმ კლუბს ხო იმ კლუბს მე პირადად ძალიან მიყვარს და უხდება ფეხბურთს აი ეს ულტრასები ეს ფანობა ეს დროშების ქნება იქ მაშხალები რომლებიც აკრძალულია პირობითად ვიზახი მაგრამ მაინც ანუ როცა ასეთი რაღაცები არ ხდება ძალიან დიდი ბოდიში მაგრამ სტადიონზე წასვლის სურვილი არ აქ არ არის ლაპარაკი იმაზე რომ ვიგებთ თუ ვაგებთ თუ რაღაც აურა ჭირდება მე პირადად იმისთვის რომ მივიდე და შესაბამისად იქ უნდა რაღაცა ის უნდა იყოს ხვდები ფრენჩაიზინგი უნდა იყოს იქ რაღაცა უნდა იყიდებოდეს იქ რაღაცა თუნდაც ზვირად ეს ბუნებრივი აბსოლუტურად მე სოფლიო ჩემპიონატზე რო ვიყავი მართალია ადრე გერმანიაში ერთ ბოთლს წყალში დორტმუნდში გადავიხდა 8 ევრო მაგრამ მიღირდა იმის გადახდა და შესაბამისად ხო მიუხედავად იმისა რომ 8 ევრო წყალი არის ასტრონომიული თანხა ხო მაგრამ თუნდაც ეგრე იყოს ხო ანუ მიდი ეგ ერთი ამბავია. ოღონდ თან ისიც უნდა გაითვალისწინო, რომ ეს საქართველოს ჩემპიონატს არ ეხება, მაგრამ ნუ ეხება პირობითად ვიზახ საქართველოს ნაკრებს ამხანაგურ თამაშს ტაილანდთან, მაგალითად, რომელზეც ბილეთი შეიძლება ღირდეს 35 ლარი და წარმოუდგენელი ამბავია, 35 ლარი ტაილანდთან ბილეთი საქართველოს ნაკრების თამაშზე. მე შეიძლება გადავიხადო დაუშვათ. ოღონდ ეს არ ნიშნავს იმას, რომ დეჩემი, რომელიც არის 91 წლის და რომელსაც ასევე ძალიან უყვარს ფეხბურთი, 35 ლარს მიცემს თავის თავს უფლებას იმის, რომ გადაიხადოს. ანუ მაგაზე მაქვს ლაპარაკი რა. ანუ ეს არის საფეხბურთო ინდუსტრია, რომელიც ჩვენ არ გვაქვს. მენეჯმენტი. ამის აშენებას ჭირდება ძალიან დიდი დრო, ძალიან ბევრი ფული და ძალიან დიდი ენერგია და ნათელი გონების ხალხი. და იმ ფულის, რომელიც ნებისმიერ შემთხვევაში მაინც რაღაც დონეზე ტრიალებს, თუნდაც საქართველოს ჩემპიონატში, აბსოლუტურად ანუ აბსოლუტურად კი არა, აუცილებელია რომ ამ ფულმა იმოძრაოს სწორად. იმიტომ რომ აი სხვა შორის ერთ-ერთ მაგალითს ვიტყვი, სულ რამდენიმე კვირის წინ ერთ-ერთ ქართულ გუნდთან არ დავასახელებ, რა მნიშვნელობა აქვს, მქონდა რაღაცა მოლაპარაკებებივით, რომ ადამიანთა ჯგუფს ვთავაზობდი ამ კლუბს, რომლებიც პასუხისმგებლობას აიღებდნენ ამ გუნდის სოციალურ ქსელზე. პასუხი როგორი მივიღე, იცი, ძალიან კარგი იდეაა, მაგრამ ეხლა არ არის ეს ჩვენთვის თავარი პრიორიტეტი. რეალურად შეიძლება დღეს ისეთი ეპოქაა რა, TikTok-ია, Facebook-ია, Instagram-ია. იქ სოციალურ ქსელში უნდა შეიქმნას პროდუქტი, რომელიც შემდეგ უკვე გულშემატკივარს დააინტერესებს იმისთვის, რომ მოვიდეს სტადიონზე. ვიცით და გასაგებია, რომ საქართველოს დონის ჩემპიონატში ყოველთვის სტადიონზე მისვლის სიამოვნებას ვერ მიიღებ თამაშით, მაგრამ სხვა რაღაცეებით რომ ინტერესი მიიღო, სწორედ სოციალური ქსელია ის ადგილი, საიდანაც ადამიანს ეთქვი, რომ შენ თუ აქ მოხვალ, შენ გულშემატკივრებ, აი შენ შულს დახვდება რაღაცა ბატუტი, რაღაცა პოპკორნი. ძალიან მაგარი მაგალითია ის ზუსტად ეხლა რაც ტვიჩს გავდა ამوانად. შარშან პრემიერ ლიგაში მთელი სეზონი. ეს სანდერლენდს კი საუთჰემპტონის ფანები რომ ანუ ხო ყველა თამაში წააგეს. ხო, გავარდნილი იყო ყველა თამაშზე ხო გაავს ეს სტადიონი. და თვითონ ანუ ისინიც ხო რაღაც აშინელებას უყურებდნენ რა რეალურად ხო საუთჰემპტონის თამაში იყო რავი და სანამ პრინციპში ამ ქართული ფეხბურთის თემას ჩავხურავთ ერთ რაღაცას მინდა კიდე შევეხო რა ნუ ეს მენეჯმენტის პრობლემა ერთი საკითხია მეორე საკითხს მინდა შევეხო რამდენიმე წლის წინ საქართველოს ჩემპიონატის განრიგი შეიცვალა ანუ ადრე სხვანაირად ვიწყებდით ეხა პირიქით ვიწყებთ პრობლემა იცი რაში ანუ მე ასე თუ ისევ ადევნებ ეხა შეიძლება ყველა თამაშს ვერ ვუყურებ მაგრამ ნუ ფეხბურთელებს ვცნობ სატრანსფერო პოლიტიკებს ვუყურებ და ასე შემდეგ როდესაც სეზონი შუა მოდის, ანუ ეხა რეალურად ხო, როდესაც შეჩერებულია სეზონი, ნახევარ სეზონი მილეულია. გუნდების 90% ამ დროს თავდაყირად გება. ანუ 10 ფეხბურთელი მიდის, მეორე 10 ფეხბურთელი მოდის. ანუ რამდენად რეალურად წარმოგიდგენიათ ეხა ის, რომ ანუ ფაქტობრივად სეზონის ერთ ნახევარს ატარებს ერთი გუნდი, მეორე ნახევარს ატარებს მეორე გუნდი და კიდევ უფრო მეც სიგიჟეს გეტყვით მაგალითზე დარწმუნებული ვარ ხა საწყენი აქ არაფერი არის, ეს სავარაუდოდ ფეხბურთელის და გუნდის შეთანხმებაა, მაგრამ ივა გელაშვილი ფეხბურთელი, რომელიც ვიცით ხო და პატივსცემს და გულშემატკივრობს და იგივე იბერიას ხო როგორც გუნდს. ივა გელაშვილმა იბერია დატოვა საკვალიფიკაციო თამაშამდე 3 დღით ადრე. ნუ სრული სიგიჟეა რა. განა იმას ვამბობ რომ არ უნდა წასულიყო. კი, რაც უფრო მეტი კარგი ფეხბურთელი წავა უკეთეს ჩემპიონატში, მივესალმებით ხოლმე და მხოლოდ, მაგრამ 3 დღით ადრე გუნდიდან. აი მაგას ვამბობ რა. ეს ნიშნავს იმას რომ კლუბს განა როგორ არ აინტერესებს ახლა ივა გელაშვილი მათთან დარჩება თუ არ დარჩება, ცალსახად აინტერესებს უბრალოდ არ ხდება, ანუ არ უნდა მოხდეს ეგეთი რაღაცა რა. მაგაზე კიდე ერთ რამეს დავამატებ, ხო? უბრალოდ ორს.
ეს ყველაფერი რაც დაუშვათ ეხლა ჩვენ ჭირს არ ნიშნავს იმას, რომ სახელმწიფო დაფინანსებაზე იჯდნენ კლუბები, მე ვარ ამის კატეგორიული წინააღმდეგი, ეგ ერთი ამბავი და მეორე ამბავი. აი ეს შეცვლა იმის, რა ქვია, ჩემპიონატის ფორმატის კი არა, იმის. ხო? უყურე ეს ყველაფერი იმით რა ქვია, თავის დროზე გაправდა იმითი, რომ ევროტურნირებს შევხვდებით კატალოგს. ზუსტად, ანუ შედეგი რა მივიღეთ ამაზე 200-ზე უკვე ვილაპარაკეთ, მაგრამ ესეც რო დაუკვირდე, რომ ანუ შევხვდები ევროტურნირის დასაწყის, ანუ გუნდი როდის არის კარგ ფორმაში სეზონის სტარტზე თუ მაშინ როცა გახურებული სეზონია, ხო? სეზონის სტარტზე არის ძირითადად ლაპარაკი იმაზე, რომ შენ ფიზიკურად უნდა დაიტვირთო იმისთვის, რომ ფიზიკურ ფორმაში მოხვიდე და ასე და შემდეგ უკვე პრაქტიკა რომ მოდის თამაშების, მწვრთნელი ზერკვევა, ხო, რა, როგორ, რანაირად იქ ტაქტიკას შეგიცვლის, იქ დაუშვათ ფეხბურთელს ჩაანაცვლებს ერთის მეორეთი, იქ ვიღაცას რამდენი გვინახავს ჩვენ, რომ სეზონის მანძილზე გამოჩენილა ფეხბურთელები, რომლებიც მერე გამხდარან იმ სეზონში, როგორც მინიმუმ გადამწყვეტი როლის მქონე მოთამაშეები ამ თუ იმ კლუბში. ანუ ეს აპრიორი არ არის სწორი. რასაც დაუშვათ ჩვენ გვეუბნებოდნენ. იმიტომ რომ ყველაფერს თავი გავანებოთ შემოდგომაზე, როდესაც დაუშვათ სიტყვაზე რომ შენ გიწევს არა ისა რა ქვია ახალი დაწყებული რო არის, ხო? არამედ აი კარგ დონეზე ხარ უკვე რა. და არც თუ ჩვენ ვლაპარაკობთ იმას რომ დაიღალა ნახევარი სეზონის მერე, მაშინ რაღა გინდა იმაში რომ ნახევარი სეზონში თუ ფეხბურთელი დაღლილია, ხო? არ არსებული ამბავია. რასაც ვაკეთებ რა. ხო და ისიც მესმის რომ მიღებული პრაქტიკა ევროპაშიც რომ რაღაცა შაბლონურია რომ ფეხბურთელს კონტრაქტს უფორმებენ კონკრეტული წლის 30 ივნისამდე. ჩვენ სხვა სიტუაციაში ხარ მაშინ ეგრე არ უნდა. ხო, ანუ ჩვენ შემთხვევაში უნდა გაუფორმო 30 დეკემბრამდე მაშინ რა, ანუ მეორე 6 თვე უნდა აითვალო 30 აპრილამდე. რატო 30 აპრილამდე? რომ თავდება სეზონი. მესმის, მაგრამ ნახე, ხო, რაღაც სეზონი ჩვენთან თავდება დეკემბერში, მაგას აპრილში არ თავდება, სეზონი დეკემბერში თავდება. შენ აქ შეცდი, ჩემო ირაკლი. დეკემბერში თავდება და თუ ფეხბურთელს გინდა დაემშვიდობო. ჩვენ ხო უკულმავ. აქედან იწყება მე. ხო, ანუ მეორე 6 თვეში ხო ხდება რა, იმიტომ რომ ევროტურნირებისთვისაც, ჩვენთვისაც ეხა მაგალითად ფეხბურთელები ტოვებენ გუნდს და მე გუნდმა რომელმაც იცის, ანუ იმ ხრივაც რთულია თუნდაც ფეხბურთელის მოყვანა რომ ეხა შენ რო ფეხბურთელს უკავშირდები და იტყვი რომ იცი რა ჩვენ ძალიან მაგარი პროექტი გვაქვს მაგრამ ბოლო ადგილზე ვართ და ვარდებით ხო ხტები რომელი უცხოელი ჩამოგივა გუნდში რომელსაც ისედაც სად არის საქართველოს ჩემპიონატი UEFA-ს რეიტინგში და ხედავ რომ იცი რა მომავალ სეზონში კიდევ უფრო უკან მომიწევს თამაში ამიტომ ეგ კონტრაქტებიც პირიქით რო დაალაგდეს მე მგონი უკეთესი იქნება რა ჩვენ ამას მესმის ლაპარაკი ძალიან მარტივია პრაქტიკაში გაცილებით სულია უბრალოდ ჩვენი კეთილი ის არის რა ქვია მხოლოდ კეთილი სურვილებისთვის და რაღაცა თუ ეხა რომ დაგვირეკოს ვიღაცან და გითხრას რომ მე აქ მჭირდები და მოდი დამეხმარე ავდგებით გავიქცევით დავეხმარებით ნებისმიერ გუნდს ნებისმიერ ინტერესის გარეშე იმიტომ რომ რადგან საანაკრეო ფეხბურთი მადლობა ღმერთს ეგეთ დონეზე მივიყვანეთ ხარი უნდა აუბას ამან საკლუბო ფეხბურთმაც და იცი რა ერთია რომ შენ არ იყო კარგ მდგომარეობაში და მეორეა იყო დასაცინი რა ხო და ჯავახა ყველა ვიცნობთ ჯავახას აი ჯავახას იმაში აქვს ხოლმე რაღაცა რუბრიკა აქვს მის პოდკასტში და გადაცემაში ნუ ისეთ რაღაცებს აძრობს ხოლმე ნუ მართლა გაგეცინება რა უბრალოდ 21 საუკუნეში 2025 წელს ეგეთი რაღაცები არ უნდა ხდებოდეს რა ძალიან მარტივად რო ვთქვა კაი კიდე რაღაცები არის რასაც ვერ იტყვი ეს ხო აი პატარა როა საქართველოს და ბევრი რაღაც რო იცი და ყველაფერს ვერ იტყვი ზუსტად ეგ თემა კარგი პრინციპში საქართველოს ქართულ გუნდებს უბრალოდ წარმატებები უსურვოთ აუცილებლად და იმედი გვაქვს რომ პირველ საკვალიფიკაციოზე ამ 4-დან მინიმუმ 3 მაინც გადავა იმიტომ რომ ეხა სპაერის აქ ყოფნა უკვე რაღაც დონეზე მერობის ტოლფასია იმიტომ რომ სპაერი მეორე ლიგის გუნდია თუმცა სპაერსაც წარმატებები ეგ თამაშიც თბილისშია და მოგიწოდებთ რომ როგორც თბილისში ისე ქუთაისში ისე გორში დავესწროთ მაქსიმალურად მატჩებს და უგულშემატკივროთ ქართულ გუნდებს ხო შუაში მინდა გთხოვოთ რომ დაალაიქოთ ეს ვიდეო და გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი ესეც ძალიან მნიშვნელოვანია და ამასაც გთხოვთ სანდრო სილკში ხარ ლა ლიგაზე მუშაობ ძირითადად და მოდი რამდენიმე სიტყვით წინა ეპიზოდში ბიჭებმა კი საუბრეს ტრანსფერებზე ძირითადად რეალზე და ბარსელონაზე მაინც მადრიდის ატლეტიკოს რაღაც დონეზე სიმპათიები გაქვს ეს ვიცით დიეგო სიმეონეზე რას ფიქრობ მეთქი არ გეტყვი ვიცი რასაც ფიქრობ და სავარაუდოდ გულშემატკივრობაც იციან მაგრამ საკმაოდ აქტიურია სატრანსფერო ბაზარზე თუ აკვირდებით რამდენიმე ფეხბურთელი იყიდა
როდრიგო დე პაული წავიდა, ეგ ძალიან გამიტყდა, მაგრამ ტიაგო ალმადა მოიყვანეს სამაგიეროდ, ეგ გაგიხარდებოდა არგენტინელი რომ მოვიდა, ხო? მოდი, რას ველით ახალ სეზონში ლა ლიგაზე? ესე დავსვამ კითხვას, ალბათ უფრო უპრიანი იქნება. ხო, ატლეტიკო არ არის პირველი სატრანსფერო ფანჯარა, როდესაც აქტიურია, წინა ზაფხულსაც ძალიან დიდი ფული დაიხარჯა. სელულოტის და ალვარესის ტრანსფერების და გამო ძირითადად. ასე რომ ეს რაღაცა უცნაურობა არ არის ატლეტიკოს მიმართებაში, უკვე ბოლო პერიოდში საკმაოდ დიდ ძალთანხებს ხარჯავენ იმისთვის, რომ გუნდი გააძლიერონ. სხვა საკითხია, რომ ადრე თუ ანუ ერთი უკიდურესობიდან მეორეში გადავარდნენ ცოტა ატლეტიკოზე მოყვები, ანუ ადრე იყო დაუშვათ, როდესაც სიმეონე ვერ ეხერხებდა ბოლომდე თუნდაც განაცხადის შევსებას და თუ ეს განაცხადი ბოლომდე ივსებოდა, მაგ შემთხვევაში 3-4 ფეხბურთელი მეორე გუნდიდან იყო ამოწეული, იმიტომ რომ განაცხადი შევსებული იყო. წინა სეზონში დაუდგა რეალობა, რომ გუნდში ბევრი ფეხბურთელი იყო უკვე ძალიან. ამ ბევრ ფეხბურთელთან მუშაობა კიდე ცალკე სპეციფიკაა, ხო? და მაგალითად ის რომ სორლოტი ვერ ხვდებოდა ძირითადში, ხო? ესეც ამ სპეციფიკიდან გამომდინარე არის. თუმცა კიდევ ერთხელ ამბობ, სიმეონე არის ის მწვრთნელი, რომელსაც შეუძლია რომ აუღოს ყველაფერს და მათ შორის გუნდში არსებულ ვითარებასაც მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ისეთი იაღლიში, როგორც მოვიდა ჟუაო ფელიქსთან მიმართებაში, როდესაც 127 მილიონი ბეთქვეს და გადაიხადეს ჟუაო ფელიქსში, რომელიც არ გამოადგა არაფრად, ხო, მსგავსი რამ აღარ მოხდება და ანუ ეს ჩემპიონატიც ბოლოს არ იყო უკვე ისეთი დაძაბული, ხო? ანუ სამგუნდიანი არის, ორგუნდიანი იყო და საბოლოო ჯამში ორგუნდიანიც კი არა და ერთგუნდიანი გამოვიდა მაინც. ძალიან გამახარა, ანუ თუ ატლეტიკო არა, მაშინ ძალიან გამახარა უკვე ბარსელონას წარმატებამ, რატო? იმიტომ რომ ანუ ჩვენ თვალწინ დაიბადა რაღაცა ახალი გუნდი. ეს ის ბარსელონა არ არის გვარდიოლასი, აბსოლუტურად განსხვავებული ხელწერაა, ბევრად უფრო ვერტიკალურია, ბევრად უფრო ბევრი არჩევანია, თუ შეიძლება ასე ითქვას. ტაქტიკური სქემებიდან გამომდინარე ვამბობ. ასე რომ გამიხარდა ბარსელონამ რომ მოიგო ლა ლიგა. ყავს ახალი უკვე იმდენად ზოგი წინ წავიდა რომ მესის ადარებენ, იამალზე მაქვს ლაპარაკი, თუმცა მე მგონია რომ ცოტა შორია ჯერ მოდი დავკონკრეტულად იმითი რაც გვაქვს და გვაქვს მართლა ძალიან მაგარი რამ იამალის სახით და ყავს რეალი რომელშიც რა ვიცი მბაპეა და ბელინგემია და ვინისიუსია და შესაბამისად ყველა ელოდება იმას რომ მადრიდელები ასეთი მოლოდინი იყო წინა ჩემპიონატის წინაც, ხო? როდესაც მბაპე გადავიდა რეალში, ყველა ამბობდა რომ აი უეჭველი მოგება ესპანეთში კი არა და არც არ არის და მით უმეტეს ასეთ ჩემპიონატში როგორც ლა ლიგა. საფრანგეთშია. ხო, საფრანგეთშია, ბარსელონი კი. ველი უფრო დაძაბულ ბრძოლას ამ ჩემპიონატიდან, იმიტომ რომ კიდე ხო ეს სამგუნდზე ვილაპარაკებ, მაგრამ კიდე ხო არიან იქ გუნდები ხო ვილიარეალია, ბეტისია, სევილია, რომელიც კი ძალიან დიდ კრიზისშია, მაგრამ როდის გაისვრის არავინ ვიცით და ეს იმხელა ტრადიციების ქალაქია და იმხელა ტრადიციების გუნდია, რომ ისი ასეთ ჩამოვარდნა ეს ვალენსია ბოლო-ბოლო რომელიც კი ბატონო არ არის ახლა საუკეთესო იმაში რა ქვია ფორმაში, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ფინანსური პრობლემები აქვს, მაგრამ მაინც ვალენსია როგორც არ უნდა შეხედო, ბილბაოა რომელიც ნიკო ვილიამს შენარჩუნებული ხო, იგი ინაკი ვილიამსი არის რომელიც კიდევ კარგ ხანს იქნება კარგ სვლაზე მოდი ასე ვთქვათ. მოკლედ მე მგონია რომ ეს ჩემპიონატი თან უკვე როგორ არის იცი რაღაც ბარსელონას აუღო თუ აუღო ვინმე ხო ანუ ეს აიძულებს ფლიქსს რომ კიდე ახალი იდეები ეს გენერირება მოახდინოს და მოედანზე გადმოიტანოს მე მგონია რომ ძალიან საინტერესო ჩემპიონატია თან რა არის ბოდიში თან რა არის იცი ატლეტიკო მადრიდმა
საკმაოდ გადაახალისა გუნდი რა შემადგენლობის მხრივ. გაუშვა აქსელ ვიცელი, რომელიც ასაკში იყო, სეზარ ასპილიკუეტა, ანხელ კორეა, ეგ ფეხბურთელები, რომლებიც რაღაც წლების განმავლობაში ასოცირდებოდნენ ამ დიეგო სიმეონესთან, ეხა უკვე გადაწყვიტა რომ შეეცვალა და ძალიან კაი ტრანსფერები გააკეთა რა, ეხა რო ჩავხედოთ, ალექს ბაენა წამოიყვანა ვილიარელიდან, ძალიან კარგი ფეხბურთელია, ეს ჰანცკო ფეინორდის კაპიტანი მოიპარა, ალნასში გადადიოდა, ჩაიშალა იქ ტრანსფერი და რაღაცა შუა დღეს როგორც რომანომ დაწერა ყოველ შემთხვევაში, რაღაცა 2 საათიან იმაში 2 საათში მოკლედ მოაყომარეს ეს ტრანსფერი რა. ფულის გახდა არ უჭირს ზოგადად ატლეტიკოს თუ ჭირდება იხდის 107 აქ ბოლო-ბოლო ფელიქსში გადახდილი. ერთი საინტერესო ტრანსფერი არის რუჯერი წაიყვანეს ატალანტადან. ხო, ეგ რაღაც მახსოვდა რომ ერთი ძალიან საინტერესო იყო თქო და აბა იტალიელი თუ გახსოვთ ბოლოს ატლეტიკოში ვინ იყო? ოიცა. ძალიან უცნაურია ოღონდ. ოშე მაგკაცის არსებობა. იქამდე იყო ვიღაც. ვიერის მერე კიდე? კი. მოიცა ერთ წამს გავიხსენებ. მინისტემას მოგცემთ რომ ქერა ეგ ტიპი. ქერა. ჩირო იმობილე? არა. არა, ჩერჩი, ხო. ეგ ტრანსფერი იყო ყველანაირი ლოგიკიდან ამოვარდნილი, მაგრამ ხო, მე ვიხსენებდი უბრალოდ იტალიელებს, შეიძლება კიდე იყო ვიღაც და ჩვენ ვწდებით კომენტარებში დაგვიწერეთ, მაგრამ ჩერჩი რო იყო ეგ უეჭველი მახსოვს რა. ჩერჩი იყო. კიდე იწერება სხვათა შორის ლაჰოვიჩზე იწერება ატლეტიკოში და რატო იწერება ვერ ხვდები სიმართლე რო გითხრათ. იდეაში ხო, სიღრმე, ანუ იმდენ რამეს თამაშობს. ხები, ანუ წინა სეზონის დასაწყისში ზოგ ამდენი ფეხბურთელი. საბოლოო ჯამში მივიღეთ ის, რომ ამ ამდენი ფეხბურთელიდან ზოგი დარჩა ის მაგალითად სოროლოტი. ხო, მე არა ვარ სოროლოტის დიდი გულშემატკივარი, უბრალოდ ლა ლიგის საუკეთესო ბომბარდირია და ცვლილებაზე ეжда და გამოყავდა ნახევარი საათი, ხო? ანუ ცოტა ალოგიკური არის ეს, მაგრამ აი ეს შემადგენლობის სიღრმე ჭირდება ყველა ვარიანტში, ხო? ჭირდება აუცილებლად დაცვის გაძლიერება. ეს შეიძლება ანუ ნონსენსია ატლეტიკოს დაცვის გაძლიერება ჭირდება, იმიტომ რომ ესეთი კლიშე არსებობს, რომ ანუ დაცვით ფეხბურთი და ასე შემდეგ, ხო? რასაც ნატილობრივ ეთანხმები კიდეც, მაგრამ დაცვის გაძლიერება ჭირდება ყველა შემთხვევაში, იმიტომ რომ აქ ფიზიკურად აკლია ფეხბურთელი დაცვაში რა. ნუ ლენგლე არის. იმაზე იწერება სანდრო. ხო, ტუკიზე იწერება. ტირომეროზე იწერება, ხო. და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ტრანსფერი საბოლოო ჯამში განხორციელდება, იმიტომ რომ რომერო მართლა კარგი მცველია და ანუ იმ სტილის მცველია თან, რომელიც სიმეონეს უყვარს, ხო? ანუ აი ეს რაღაცა გოდინი ხიმენესის და მაგვარი ტიპაჟია რა. ნუ არგენტინელი ფეთქებადი, ცოტა უხეში. ამას წინათ ვკითხულობდი, ანუ ტოპ 5 ტიპი იყო, ვინც აუცილებლად უნდა იყოს ატლეტიკო მადრიდში, სიმეონესთან უბრალოდ და რომერო იყო სათავეში. და კიდე გაბრიელ ვეიგაზე იწერებოდა, ჩელსიდან რომ იუეში რო იყო წინა სეზონში, მაგაზე იწერებოდა, მაგრამ აი ჰანცკო რო დაიმატეს იმის მერე, არ ვიცი რამდენად შედგება ეგ ტრანსფერი, თუმცა აი რომერო ძალიან მოუხდება, აი ჩაჯდება თავის ყველაფერი მენტალიტეტით, თამაშის სტილით, ხასიათით. სხვა საკითხია, რომ რამდენად დაუშვათ ტოტენჰემი შეიძლება, იმიტომ რომ იქ ტოტენჰემში კაპიტანია ტოტენჰემის და ეხლა იმას რა ვქვა კაპიტანს როცა წაგართმევენ, ვერ არის თუ თან სონი მიდისო რა ის ლოს-ანჯელესი იწევა სონისკენ ძალიან სერიოზულად და სონი თუ წავა უეჭველი რომეროა კაპიტანი. ხო. კაი, ხო, მე მგონი ვთანხმდებით იმაზე, რომ ლა ლიგაში უფრო სერიოზულ იმას ველით ბრძოლას, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ერთი რომ ბარსელონას უფრო უნდა დაუმუღამონ და ეხა დიეგო სიმეონეს რო ეხერხება გუნდებზე და მწვრთნელებზე დამოუკიდებლობა ეგრევის გამოსდის, თან გუნდის გადახალისება და საკმაოდ აქტიურობა ბაზარზე, მადრიდის რეალი თავის მხრივ მადრიდის რეალია, თან ეგეთი გუნდით და მე ვფიქრობ, რომ ესპანეთი არის ისეთი ჩემპიონატი, სადაც არა მხოლოდ ეს ტოპ და ჩემპიონობისთვის ბრძოლა, არამედ ჩემპიონთა ლიგისთვის, იმის საგზურებისთვის. მართალია ბოლო პერიოდში ძალიან ზოგჯერ სულ არ ყდება ხოლმე ესპანური ფეხბურთი და თქვენ ეს ყველაზე კარგად იცით კომენტატორებმა. იყო სეზონი, როდესაც აუყანელი იყო, ყურებ. წინა სეზონი არ იყო ეს, არც იმის წინა არ იყო. ოღონდ, აი იყო სეზონი, მე მახსოვს მაგალითად ბილბაო სოსიედადი იყო თამაში 77-75 წუთი იყო, როცა პირველად კარში ზუსტად დაარტყეს. ანუ დერბია. კარში ზუსტად არ უტყავენ, არაფერი არ ხდება, არც ჩხუბობენ, არც უხეშობენ, აი არაფერი არ ხდებოდა. ის გენიალური ვიდეო როა გიორგი კალატოსმა რო გამოაქვეყნა პაულიკას და ტატოს რომ იყავთ ვალენსია სევილია მე მგონი, ხო? და ნუ ტატო ხო, ანუ აი ეს სიტყვებით იგინება რომ ეგ სეზონია რა, როცა არ შეიხედებოდა მართლა. მან რა მოხდა იცი რომ უცებ წავიდა ძალიან ბევრი ფეხბურთელი ესპანეთის ჩემპიონატიდან რა
და შესაბამისად ანუ რაღაცას რო ხარ მიჩვეულ თორე იდეა შეიძლება ცუდი კი არ იყო უბრალოდ ჩვენ რო ვიყავით მიჩვეულ იქით ის მესია იქ ნეიმარია იქ კრისტიანო იქ რაღაცა და უცებ აღარცერთი აღარ არის და დარჩა ეს რა ქვია კი არა ბერტალოჩი მაგრამ დარჩა ეს ალექს ბაენა ხო და კიდევ ერთხელ ვიზახი კარგი ფეხბურთელია უბრალოდ მართლა ამეების ფონზე უცებ ეს რო დაგრჩება ძნელია რა მესმის იკა რაღაცის თქმა გსურდა თუ ან რამე კითხვა ხო არ გაგთქო რაღაც მინდა და მაგრამ დამოვიწყდა კარგი ნელ-ნელა წავიდეთ პრინციპში დასასრულისკენ მოდი ბოლო საკითხი რასაც პრინციპში კითხავ არის ის რომ იმედი გვაქვს რომ მეორედაც ვეყოლები სტუმრად რაღაც დროის შემდეგ მაგრამ ეხლა თლაც სექტემბრამდე ვერ დაგვირდები ამიტომ მოდი საქართველოს ეროვნულ ნაკრებზე კითხავ რამდენიმე სიტყვით იმიტომ რომ სექტემბერს ძალიან სერიოზული თამაშები გველის და ეს ზაფხული ისე მიფრინავს რომ იმ თამაშამდეც არაფერი არ დარჩა მოკლედ რა მოლოდინები შეიძლება გქონდეს თურქეთთან ალბათ რაღაცა ყველას ეგრე აქვს წნეხი იზრდება მოკლედ ამ თამაშზე ძალიან სერიოზულად და რა მოლოდინები შეიძლება იყოს შენი გადმოსახედიდან და მე უკვე წავიდე დასასრულს ზოგადად ძალიან რთულია 4 გუნდიანი ჯგუფია რა წარმოიდგინე და ამ 4 გუნდიდან ერთი ყავს ესპანეთი და აი თითქოს რაღაცა ის 4 გუნდიანი ჯგუფია 4 კედელში ხარ და გამოკეტილი ხარ და ამ კედლებს მაგრამ აი ხო თქვი რომ დაუშვათ მიუხედავად იმისა და გადასამიზას ხეში რომ მიუხედავად იმისა რომ მეტნაკლებად შეიძლება იყოს დაუშვათ ის ამბავი რომ კარგი ანგარიშებით დავთმეთ საკლუბო დონეზე მე ლაპარაკი გასო და მე და მაინც ნაკლებად აქ უფრო მეტად რომ ჯერა ხო სადაო არ არის რა ეგ ამბავი იმიტომ რომ როგორ არის ხო ეს რაღაცებს რო ფიქრობ ხო რომ აწყობ ალაგებს შენ თავში რაღაცა და უცებ ამოგიხდება დაუშვათ აი ეს ჩეხეთთან ჩატარებული მატჩი ხო თბილისში სასწაული ხო იქ ანუ მე უცებ გახსენდება რომ იცი რა პორტუგალიისთვის რა მოგებული კი გასაგებია რომ ევროპის ჩემპიონატია და ი პორტუგალიას რანაირი мотиваცია ეს ჩემ პრობლემა არ არის და მოვიგენ პორტუგალიას ხო მე უცებ ამოგიხდება რომ იცი რა თამაში სადაც აუცილებლად აი must win თამაში რო იყო და ბერძნებთან რო ევროპის ჩემპიონატზე გავხდა აი ეს must win-იც მოვიგეთ რა კი პენალტებით იმითი ამითი მაგრამ ხო მოვიგეთ ხო ანუ მე მიდიხარ ნელ-ნელა იქ ოღონდ მე სადღაც აი ფლეშბექი გაქვს რომ აიმე აბა ალბანეთი თბილისში მაგრამ იმ ალბანეთზე უცებ ის ამოგიხდება რომ ერთი ნახევარმცველით გამოხვედი რატო კაცმა არ იცის ხო და აი ეს ამის ბრალ ხო საბოლოო ჯამში ხო აი ესე რომ აწონ-დაწონო ხო პოზიტივი უფრო მეტი გაქვს ვიდრე ნეგატივი რა და სადაც პოზიტივი უფრო მეტი გაქვს ხო იქ მაინც მე შინაგანად გგონია რომ მოდი რა იქნება და ეს ხო ანუ ამ შემთხვევაში თურქეთზე კი არა მაქვს კონკრეტულად აქცენტი ხო ესპანეთზე მაქვს ზუსტად აქცენტი კი წარმოუდგენელი ამბავია ხო თითქოს ჩამოვიდნენ და ეს რა ქვია იმდენი გოლი გაგიტანეს ვეღარ დაითვალე ხო და იმას რა ქვია ნიკო ვილიამსმა საერთოდ პირველი ბურთი შეაგდო თავის კარიერაში იმაზე რა ქვია სანაკრებო დონეზე მაინც თბილისში მაგრამ მაინც ისა გაქვს რა რომ გუნდი ყავს რომელსაც შეუძლია რაღაცეები ისეთი შემოგთავაზოს უცებ და ისეთი სპექტაკლები დაგიდგას და ისეთი სენსაციები გამოაცხოს რომ რატომაც არა ხო შენ მართალი ხარ ხო ანუ თურქეთზე არის ზეწოლა არის ყველა ვარიანტში და კიდევ უფრო გაიზრდება რაც მოახლოვდება აი განაცხადი რომ დაიდება მე რაღაცა თბილ ბილეთების ყიდვა რო წავა მე ნახეთ თქვენ წნეხი და ისა ხო ანუ იყო რაღაცები ანუ მე მახსენდება აი რუსეთთან თამაში რო გქონდა რო ჩაიშალა და მე რო ვითამაშა და 100-იანის გოლით რო 1-0 2003 იყო ხო მე მგონი თუ 2 3 თუ არ ვცდები და აი მაშინ იყო როგორ იცი აი თითქოს რაღაცა აი ჰაერში ეკიდა აი ეს დაძაბულობა რა მიუხედავად იმისა რომ სტადიონის ბოლომდე ვასწრებდით იმიტომ რომ ეს კონდა რა ქვია დისკვალიფიკაცია კონდა მაგრამ აი ეს იყო რა აი ეს დაძაბულობა იყო და გამოვიდნენ და მოიგეს და აი ესეთი რაღაცის წინათ გრძნობა მაქვს თურქეთთან თამაშის წინ რა რომ ეს დაძაბულობა იქნება და მოდი რა მოვიგოთ ამ თურქეთთან იმედია ძალიან დიდი იმედი გქონდა თვითამაშებთ 1-5-2-ს დაუბრუნდებით რაც უკვე ვიცით თუ ახალი 4-3-3 რაც იცი რა მოდი რაც უკვე ვიცით რა აი მეც მაგაზრს ანუ კი რაღაცეები ხო კიდევ ერთხელ ვიზახი ანუ ყავს ფეხბურთელები რომლებსაც მე რო დაждები და იტყვი რომ იცი რა ამ
3-5 ორში ხო ვიღაცა ტიპებს კონკრეტულად ვერ იყენებ, მაგრამ საბოლოო ჯამში მიდიხარ მაინც იქამდე, რომ ვერ მოშლი აი ნახევარდაცვის ცენტრს ვერ დაშ. ის ნახევარდაცვის ცენტრი რო დაიშალა, ხო, ალბანეთმა მოგვიგო და აღარ მინდა რა ეს ექსპერიმენტები იყოს ტაილანდთან ამხანაგურ შეხვედრაში რა. და თუ გინდა სულ გამოიყვანე იქ ნახევარმცველს, ან გამოიყვანე ისეთი, რომელსაც არ უწევს თამაში, მაგრამ ეხა თურქეთთან თამაშზე მოდი ექსპერიმენტებს ნუ ჩავატარებთ რა. ხო, არ არის ეს ის თამაში. ესპანეთთანაც შეიძლება რა. ნუ ის მაშინაც 4-3-3-ე თამაში. ხო, მაშინაც ექსპერიმენტი ჩავატარეთ. 4 მცველი რო ძალიან ძვირად დაგვიჯდა. მაგრამ ერთის უნდა ვთქვათ, რომ ესპანეთს აი ეგეთი მოტივირებული, ეგეთი მონდომებული და ეგეთი თამაში რა ალბათ ფინალში არ უთამაშია რა. ხო, ეხლა გავიგე და თან ესპანეთია, მაგრამ ანუ შენი გააკეთე და მე ვიტყვი იცი რა რომ ძალიან მოტივირებული იყო ესპანეთია და ეს რა ქვია იქ ნიკო არის და იქ ის არის და იქ ის არის და იქ ის არის და ნუ აი ვერ ვქენი რა. ის ველოსიპედის გამოგონება ესპანეთთან არა მხოლოდ ჩვენზე გადაწყდა როგორც ნაკრებზე, გიორგი გოჩოლეიშვილზე გადაწყდა რატომღაც ძალიან სერიოზულად. ძალიან ცუდად. 4 მცველში მოუწია პირველად თამაში, მე მგონი მარცხენა მცველა, თუ მარჯვენა მცველად არ მახსოვს. მაგრამ იმის მერე გოჩო ძალიან დიდი ხანი არ იყო ნაკრებში, მახსოვს. ანუ ხო, ეგეთ მნიშვნელოვან თამაშებში ჯობია ის ვითამაშოთ, რაც ვიცი რომ ნახევარ ზონაში დაგარტყავენ და იქიდან მოხსდა ცველი ზუსტად. და ის ზონა გამოთავისუფლა, აი მაგრად მახსოვს მოედანზე ვიყავი, ჯერ ხო საშინელი წვიმა და აი კარგად ჩანდა რომ აი როგორც კი აი ნაბიჯს გადადგავდა კი არა, აი რო გინდა რომ გადადგა და გზაში რო გადაიფიქრებ. კაშიას დაემართა ეგ ბორჯე რომ აი დააპირა გადასვლა და დაინახეს და წკაპ და აქ გაუტარეს აი რაღაც სასწაულოდი თამაში. ალვარო მორატას, რომელიც მე ძალიან კარგად ვიცი რა ფეხბურთელია, იუვენტუსში ყოფნიდან გამომდინარე, ყველაფერი გაიტანა კაპიტანთან იმაზე მეშლებოდა ნერვები, მე რო მეც სტადიონზე ვიყავი და აი მორატა რო მაგარ ფორვარდად ჩანდა კაპიტნის სამკლაურით და მთელი ამბებით, მე წერდი რომ მეთქი მე ვიცი მორატა ვინ არის, მაგრამ ნუ ისეთი თამაში ვაჩუქეთ რა ეხლა წინააღმდეგობას გაუწევთ, შეიძლება მაინც წაგვეგო კაცო იმას კი არა. მაგაზე არ არის ლაპარაკი კაცო, ესპანეთთან წაგება სირცხული კი არა, ესპანეთთან აგებს ყველა. აბსოლუტურად რა ნაკრები არ არსებობს, რომელსაც ესპანეთთან წაგებული არ. უბრალოდ შენი გააკეთე. მაგას ვიძახი რა, შენ დაუშვი მინიმალური რაოდენობის უზუსტობები და შეცნობები და თორე ხო მოგიგებს ესპანეთთან. შენ არ წააგო, იმან მოგიგოს. ხო, იმან მოგიგოს რა, ეგ ამბავია რა. კარგი, წავედით პრინციპში ეს იყო რაზეც გვინდოდა საუბარი. კიდევ ერთხელ მინდა გთხოვოთ რომ დაალაიქოთ ეს ვიდეო, გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, სასპონსორო შემოთავაზების შემთხვევაში ღია ვართ და აღწერაში მითითებულია ჩვენი იმეილი. სანდრო, მადლობა უნდა გითხრათ, ძალიან საინტერესო და სასიამოვნო მოსაუბრე. პირობა დავტოვებინოთ რა, რომ თუ თურქეთს მოუგებთ, მეორე დღეს რომ მოდიხარ ჩვენთან ჩაწერაზე ისე. ნუ მეორე დღეს ახლა პირობითად რა, ახლა მე რაღაცა სანდროს პრინციპში ის კომენტატორი ხოა, ვის ხმაზეც გავიზარდეთ ჩვენი თაობა. იძინა ბარათაშვილს უთხარით ეგ და სანდროც არის რა დროიდან მახსოვს ახლა სანდროსმა პირველ არხზე ძალიან დიდი ხნის წინ. მოკლედ, მადლობა სანდრო, წარმატებებს გისურვებ ყველანაირი მიმართულებით, საქმეში, პირადულ ცხოვრებაში და ხო, ჩვენ კი შევხვდებით ძალიან მალე.